საქართველო უძველესი კულტურით მდიდარი ქვეყანა. ქართული ცეკვა მათ შორის განსაკუთრებულია. ისიც. მე ერთ სიმდიდრეზე მინდა მოგახსენოთ, რომელიც ასევე საქართველოს ეხება. რა თქმა უნდა, გეცოდინებათ ამჟამად საფრანგეთში არსებული ქართული ისტორიული განძის შესახებ. ვინმე ექვთიმე თაყაიშვილი დაჟინებით მოითხოვს, რომ ეს განძი არ ამთავრობას, არამედ ხალხს ეკუთვნისო და აუცილებლად უნდა დაბრუნდეს სამშობლოშიო. დიახ, ჩვენ ვიცით ამ განძის შესახებ. მაგრამ კარგია რომ თქვენ წამოსწიეთ ეს საკითხი. სავსებით სამართლიანი მგონია თაღაიშვილის მოთხოვნა. ამიტომ თქვენი პატივის ცემის ნიშნად მე უკვე გავეცი განკარგულება ამ საქმის აღსასრულებლად. მითითებები უკვე მიცემულია ხანგოსთან. ამჟამად ადგილობრივი კომისიის მეთვალყურეობის ქვეშ მიმდინარეობს განძის ვერსალის სარდაფებიდან ჩვენ საელჩოში გადატანა. ამხანაგი გუზოვსკი ხელმძღვანელობს ჩვენი კონსული. მაგრამ როგორც კი დასრულდება ეს პროცედურები, აუცილებელი იქნება საბჭოთა კავშირიდან ოფიციალური დელეგაციის მივლინება პარიზში, რათა ჩაიბაროს ეს განძი და უზრუნველყოს მისი საქართველოში ჩატანა. როგორც მითხრეს, განძის შესანახი ქირის დავალიანებაც არ არის გადახდილი. იქნება ამ საკითხზედაც გვესაუბრა. რა თქმა უნდა, ხანგესთან დავალიანების თანხა სახსენებელიც არ არის ასეთი კეთილშობილური საქმის დროს. დიდად გმადლობთ ამხანაგო დეგოლ, რომ ასე აფასებთ ჩემი სამშობლოს საგანძურს. ამ დავალებას შესასრულებლად გადავცემ ბერიას. ყოველთვის ვამბობდი, რომ მართალ საქმეს ვემსახურებით და გავიმარჯვებთ. ახლა კი ჩვენი საბოლოო გამარჯვებისა შევსვათ, მეგობრებო. წამობრძანდით. ჩემი საყვარელი ქართული ღვინო ხვანჭკარა დავაგებო. იცი ამბობ.